ციკლო ადრეულ პერიოდში ოგუსტებმა ეს დაძარი თვითონ დაარწმის შემდგომ ბოლო პერიოდში ლეოფის ძალის მერე, პატერის ძალის მერე, პრეზიდენტის და ყველა მონაწილეობა მიიღო ამის აღდგენაში. დღეს ზეიმოთ პირველში ფოთი და მე მინდა ფოთელებს მიულოცო დღევანდელი დღე, მიულოცო ჩვენს კუთხეს და მიულოცო სულიერ საქართველოს. ძალიან მარტივად რომ ეს სიმბოლო საქართველოს სიმბოლო, სიმბოლო საქართველოს წარმატებას და ეს დროებით ჩავარდა რაც ქვეყანას აქვს. კიდე ერთ ხომარი მაგაზია ის რომ ის უნდა ჩავარდა და მალე ის უნდა საქართველოს წარმატებას და ეს ის უნდა გავიდეს უნდა